ყველაფერი ავტომობილის შესახებ. რემონტი, პროფილაქტიკა, უსაფრთხოება. სარეკი პირდაპირ ეთერში ნომერზე 2-434-96 და 3. ჩვენ გაგცემთ ამოვწურავ პასუხს ნებისმიერ კითხვაზე, რაც შეეხება ავტომობილს და საავტომობილო სპორტს. ავტორჩევები. ჯაკო FM-ზე. გადაცემის სპონსორია ლუკოილ ჯორჯია. ლუკოილი გთავაზობთ აქციას ნებისმიერი ფიზიკური და იურიდიული პირისათვის. საწოვის შეძენისას ტალონით ან პლასტიკურ ბარათზე დარიცხვით ისარგებლეთ 10 თეთრიანი ფასდაკლებით. აქცია ვრცელდება სუპერზე, პრემიუმ ავანგარდსა და ევროდიზელზე. მინიმალური შენაძენი 1 ჯერზე 100 ლიტრი. მოგესალმებით, ჩვენ პირდაპირ ეთერში გესაუბრებით, თქვენ უსმენთ რადიო ჯაკოს, გადაცემას ავტორჩევებს, მე გახლავართ ზურაბ ბეჟაშვილი, ავტომრბოლელი და ავტოექსპერტი და დღევანდელი ჩვენი სტუმარი გახლავთ დავით მესხიშვილი, რომელიც გახლავთ ტრანსპორტის და გზების ასოციაციის თავმჯდომარე. მოგესალმებით, დავით. გამარჯობა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. დღევანდელი თემა უთხრათ, მოდით ჩვენს მსმენელებს, ეს არის მძღოლთა უფლებები. რა თქმა უნდა, ჩვენ ამას ჩავშლით ძალიან სერიოზულად და ველოდებით ჩვენ ზარებს, იმიტომ რომ მძღოლთა უფლებები ეს პირდაპირ არის იმ ტაქსის მძღოლებზე საუბარი, სამარშრუტო მძღოლებზე, ავტობუსის და ნებისმიერი სატრანსპორტო საშუალებებზე, რა თქმა უნდა, აქვე ჩვეულებრივ საკუთარი ავტომობილის მძღოლებს. აი, გისმენთ და იქნებ რამოდენიმე სიტყვით ხო, გავაკეთებ შესავალს მაშინ პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. და აქვე ვთქვათ, რომ ტელეფონის ნომერი გამოაცხადეთ, რომ ძალიან ბევრ ტაქსის მძღოლს გაუჩნდება კითხვები, ეს არის 2-434-96 და 3. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 2-434 და შემდეგ უკვე თქვენს რადიოზე არის ბოლო 3 ციფრი მითითებული 96 და 3 და დაგვირეკეთ დასვით შეკითხვა ნებისმიერ თემაზე. მომთ ავტომობილთან უნდა იყოს დაკავშირებული. რა თქმა უნდა. მოკლედ, ფრიდრიხ ებერტის ფონდის მხარდაჭერით ტრანსპორტის და გზების ასოციაციამ დაიწყო პროექტი და ეხება მძღოლთა შრომით უფლებების დაცვას. ეს ფონდი ძირითადად შრომით უფლებების მიმართულებით მუშაობს და კარგია და შემიძლია გითხრათ, რომ სიახლეა, რომ მძღოლის, ასე ვთქვათ, შრომით უფლებებზე ჯერ არანაირი სამუშაო არასოდეს არ ჩატარებულა, ესე ცალკე განყენებულად. და ჩვენ დავიწყეთ პირველი ვორქშოპიც გაიმართა ამ თემაზე. საკითხი დგას, ასე ვთქვათ, ორმხრივად, ანუ პრობლემა არის ორმხრივი. ერთის მხრივ მძღოლი, რომელიც საინტერესოა რა მდგომარეობაში მართავს საჭეს და აქ იგულისხმება როგორც მძღოლის, ასე ვთქვათ, სამძღოლო ინტელექტი, ჯანმრთელობის მდგომარეობა. კონკრეტულად იმ დღეს რა მდგომარეობაში. რა თქმა უნდა, თუნდაც რეისში გასვლის წინ მაგალითად, ხო? აი, ძალიან საინტერესო. კი, ამას ჩვენ ჩავშლით ამ თემებს, რა თქმა უნდა, და პლუს ჩვენ როცა დავიწყეთ ამ თემებზე საუბარი, რომ მძღოლის უფლებების დაცვა და ასე შემდგომ, ძალიან ბევრი იყო ესეთი მგზავრიც, ასე ვთქვათ, მსმენელის ხოლმე ჩართული ჩვენ განხილვებში და გვეუბნებოდა, რომ იცი რა, მძღოლმა თვითონ მოაწესრიგოს ჯერ თავისი ავტომობილი, ის იყოს უსაფრთხო. ანუ ბრალდებები ასე შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის ხოლმე ორმხრივი ასე დროს მძღოლები განაწყენებულები არიან რაღაც შემთხვევაში თავის კომპანიის ხელმძღვანელებზე და ასეთი ჩვენ ეს ვორქშოპები რო ჩავატარეთ, იქ გამოიკვეთა სულ ძალიან ბევრი პრობლემა, მაგალითად მძღოლს ეშინია, რომ არ დაატოვებინო სამსახური და ამ ნერვიულ, ასე ვთქვათ, ფონზე უწევს საჭის მართვა. ან მაგალითად მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არ მოწმდება, რაც ბრძანე რეისში გასვლის წინ და არავინ არ არის დარწმუნებული, ის გზავრებს დაუშვათ თბილისიდან ქუთაისამდე. როგორ ჩაიღოს? ხო, როგორ ჩაიღოს? მოდი აქვე ვთქვათ, ცოტა ოდნავ შეგაწყვეტნებ ამ ბოდიშს გიხდი, მაგრამ ალბათ აინტერესებს ძალიან ბევრ ადამიანს, რომ აი 600 ადამიანი როდესაც იღუპება წელიწადში ქვეყანაში და ჩვენ ვართ პროცენტულად პირველ ადგილზე ევროპაში, ზუსტად რაღაც რადიკალური ზომები არის მისაღები და რაღაც ესეთი რაღაც უნდა დაიწეროს. არ მარტო მძღოლის უფლებებთან დაკავშირებით, არამედ საერთოდ უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. თავარი ნომერი პირველი არის საგზაო უსაფრთხოება, რომელიც საკმაოდ კი არა, საერთოდ არავინ არ იცის. აი, მე გეტყვით, როგორც არ უნდა გაგიკვირდეთ, ეხლა ჩვენ აპოლიტიკური ორგანიზაცია, მე პირადად აპოლიტიკური ვარ, მაგრამ უბრალოდ გული მტკივა, როდესაც ხედავ, რომ არც ერთმა პატრულმა შემიძლია ვთქვა, არ იცის საგზაო უსაფრთხოების ნორმები. არც ერთმა, იმიტომ რომ მათ არ აქვს გავლილი ეს კურსები. არც ერთ მათგანს არ აქვს გავლილი კონტრავარული და ექსტრემალური მართვის კურსები. სრულყოფილად არ იციან მოძრაობის წესები. აი დავუშვათ, რომ გავატაროთ, გამოსტარო ჩავტაროთ, სრულყოფილად ვიძახი, რა თქმა უნდა იციან რაღაც ზოგადად, მაგრამ სრულყოფილად არ იციან.
ეს არის არ ვიცი სამარცხვინო სატირალი. კი, და ეს დავამატებ ზურად, რა მიმართულებითაც წახვედი, რომ სოფლიო ბანკის ექსპერტი იყო აქ ჩამოსული, ჯინ გრინი, რომელმაც იმუშავა ძალიან აქტიურად და ჩვენ და სამარცხვინოც მინდა ვთქვა, ჩვენი სახელმწიფო სამარცხვინოც მინდა ვთქვა, რომ საგზაო უსაფრთხოების სტრატეგია რომელიც ჩვენ თვითონვე უნდა შეგვექმნა სინამდვილეში ხო ყველას ალბათ ერთად დაწერა ჯინ გრინმა ეს საგზაო უსაფრთხოების სტრატეგია ეს სტრატეგია შესაძლოა ჩვენიშვილები გქონდეს ჩვენ რა თქმა უნდა მაგრამ დევს თაროზე უკვე 2 წელია ეს ერთი ნაწილი ამ პრობლემის რაზეც იცაუბრე და მეორე ნაწილი ჩემი აზრით ასევე მთავარი არის ის რომ ამ ქალბატონმა აღნიშნა ამ პროექტში ხაზგასმით რომ თქვენ არ გყავთ სამსახური ან უწყება ან დეპარტამენტი ან არ ვიცი ნებისმიერ ამ დავარქვათ მიმართულება რომელიც საგზაო უსაფრთხოებაზე არის პასუხისმგებელი ანუ რა საპატრულო პოლიცია რეალურად რეაგირებას ახდენს უკვე მომხდარზე გნებავთ სიჩქარის გადაჭერბება თუ ავტოსაგზაო შემთხვევა თუ ასე შემდგომ მაგრამ პრევენციაზე მომუშავე სტრუქტურა რომელიც ჩვენ ვიცით ხო არის ისეთი ადგილები ქვეყანაში სადაც თვეში ხდება 100 ავტოსაგზაო შემთხვევა ერთ კონკრეტულ ადგილზე ძირითადად ზღოლია ხოლმე დამნაშავე როგორც წესი ჩვენ შემთხვევაში საერთოდ ვერ არკვევენ რა ზოგ შემთხვევაში რა მოხდა იმას ვერ ვაკეთებ და რატომ იცი ჯგუფიც კი არ არის კოლევის ჯგუფი რომ გავიდეს ადგილზე და შავი წერტილზე გამოიკვლიოს კუთხე ხო არ არის მოსახვეების ან რამე ხე ხო არ უშლის სიტყვაზე ან დახაზულია მე ახლა ერთი რაღაც გამახსენდა უნდა გავგაწყვეტნო კიდევ ერთხელ ბოდიში ანუ დღეს დიღმის გასასვლელში როდესაც მოძრაობთ ყველა ხედავს რომ არის შეზღუდული ანუ მოძრაობა იმის გამო რომ მიდის სარემონტო სამუშაოები და ბეტონის ჯებირი ახლდება თუ გინახიეთ ანუ იყო ბეტონის ესეთი კი ნახე და ვერ ხვდები ძირითადად ასეთ მასშტაბური ხო სამუშაოები რა ძალიან დიდი თანხები დაიხარჯა იგივე ბეტონი ისხდება ის ბეტონი ხომ არ გაქვს ინფორმაცია რამდენი სხვათა შორის ჩვენ არა მე არ მაქვს ინფორმაცია მაგრამ მე ერთ სხვა რამეს ვიძახი ანუ იგივე სასხავენ რაც იყო და ზუსტად 2 წვიმის შემდეგ ისე გაშავდა როგორც ის იყო გაშავებული თუ იმიტომ ცვლიან რომ უბრალოდ გაშავებული იყო ის უნდა გარეცხილი იყო და შეკეთება იყო შესაძლებელი და არ იყვამდა ხელა თანხები რა თქმა უნდა მაგრამ მეორე მომენტი რაც არის კომუნისტების დროს იყო ის გაკეთებული და იყო უზარმაზარი შეცდომა დაშვებული როდესაც ავტომობილი უხვევს იქ უნდა ყოფილიყო შეჭრილი არა მოხვეული არამედ შეჭრილი რომ ავტომობილი გასწორებული იყო და ადვილად გასულიყო ისევ ისე აკეთებენ იმ შეცდომით რა შეცდომითაც იყო გაკეთებული ერთადერთი ბევრი ადგილია ქალაქში ასეთ სამწუხაროდ და მე მინდა რახან ამ თემას შევეხეთ ყველას უთხრა რომ ეს ორი გასასვლელი გვაქვს ჩვენ ცენტრალური კახეთის გზატკეცილი ანუ აეროპორტის და ანუ დიღომში საიდანაც ჩვენ მცხეთისკენ მოძრაობთ დასავლეთისკენ და რა განსხვავება ამ ორ გზატკეცილს შორის მე გეტყვით ერთი ის არის რომ ორივეგან 80 კილომეტრით შეგვიძლია სიარული მაგრამ ავტომობილის მობრუნება ხდება აქ მარცხენა ზოლში და მარცხენა ზოლი არანაირად არ არის ჩქაროსნული და იქ არ არის აღნიშნა წერია უბრალოდ 80 კილომეტრი იქ უნდა იყოს 60 მარცხენა ზოლში მაგრამ კახეთის გზატკეცილზე არ ხდება ხიდის ქვევით გავდივართ ან ხიდზე ავდივართ ბავშვად ეგ არის რამოდენიმე ხიდია სადაც ანუ უფრო უსაფრთხო არის ბევრად კახეთის გზატკეცილი ვიდრე აქ უფრო მეტი ავტოსაგზაო შემთხვევები ხდება თუმცა სანამ იქ ჯებირი გაკეთდებოდა გამყოფი იქ იყო ერთ ადგილას უბრალოდ გუბედგებოდა და იქ კატასტროფულად ძალიან ბევრი სავალოდ დასრულდა ავტოსაგზაო. მოდი გავაგზავნოთ ისე მე მინდა შევეხო საზოგადოებრივ ტრანსპორტს და გამოყო საზოგადოებრივ ტრანსპორტის ასე ვთქვათ პრობლემები იმიტომ რომ ჩვენ ჩავატარეთ კვლევები მძღოლებში სამწუხაროდ თბილისის მერიამ დიდად ხარი არ დაგვიჭირა თვითონ კვლევებში, იმიტომ რომ უნდა გამოვლენილიყო ასე ვთქვათ საკითხები, რომელიც გამოვიდოდა რომ მერიის მოსაგვარებელია და შესაბამისად მათ ინტერესში ალბათ არ იყო, მაგრამ მოდი შევხედოთ თბილისის მიკროავტობუსის ზღოს და ზოგადად მიკროავტობუსს, ხო? კუსტარულად არის გაზზე გადაყვანილი უკვე რამოდენიმე ათეული და რომელზეც ჩვენ ბევრჯერ გვაქვს ნასაუბრები რომ არის სხვათა შორის საშიშიც, კი? პლუს გზავრებიდან ამ ფეხზე და არის გადაჭედილი და ამას ყველაფერს ემატება მძღოლი, რომელიც, ნუ, არის ამ ყველაფრით თვითონაც განერვიულებული, ხომ მეთანხმებით, იმიტომ რომ მას კომპანია თხოვს, რომ ყოველდღიურად შეიტანოს გარკვეული თანხა და არ არის დარწმუნებული, რომ რომელიღაც დილით რო გაიღვიძებს, მას არ ეტყვიან, რომ დღეს იცი რა, 50 კი არა, შემოიტანე 80 მაგალითად. ამიტომ ჩვენი ფუნქცია ამ კვლევების არის ეს, რომ ძირითადი მიზეზები დავადგინოთ, რომ ანერვიულებული ასე ვთქვათ, ნერვება აშლილი ყველასთვის გასაგებად, რომ ვთქვათ, მძღოლი არ მოხდეს საჭესთან, ან და მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ დამშვიდებული იყოს ასეთი ადამიანი საჭესთან და იგივე საქალაქთაშორისო ტრანსპორტზე საერთოდ კატასტროფა ხდება. ნუ აქ გულისხმობს საგზაო მოძრაობის წესებსაც და ყველამ ვიცით, რომ მაგალითად 80 კმ/სთ სიჩქარე არის მაქსიმუმი, რაც გზავრთა გადაყვანის დროს უნდა განავითაროს სამგზავრო სატრანსპორტო საშუალება, მათ შორის მიკროავტობუსმაც, ავტობუსმაც, მაგრამ მიკროავტობუსები როგორ დადიან
და როგორ დარბიან მაგისტრალზე ყველამ ვიცით, და როგორი ავტოსაგზაო შემთხვევები ხდება. ხო, ავტოსაგზაო შემთხვევები სხვათა შორის დიდი წილი მოდის საზოგადოებრივ ტრანსპორტზე და სამწუხაროდ შვილი ბავშვების გარდაცვალებების ფაქტებიც კი დააფიქსირდა მიკროავტობუსებში შარშანაც იყო ეს ძირითადად შარშანი იყო კატასტროფა, ვიცით ეს და აქაც კვლევა ნახეთ როგორ მიმდინარეობს, ყოველთვის მიდიან და ნახულობენ მძღოლმა გაასწრო, არ გაასწრო, ანუ სხვა გარემო ფაქტორების შესწავლა არსად არ მიმდინარეობს ავტოსაგზაო შემთხვევისას. არაფერი არც საერთოდ სხვა მიმართულებით. კლიმატური პირობები. ხო, შეიძლება ასფალტის ზედაპირზეც დაადგინო რომ დაუშვათ რაღაც არ იყოს სწორად. მოდი გამოსავალი, აი როგორ გესახება ყველა რგოლი ერთად უნდა იქნას ზურა. ჩემი აზრით შესწავლილი ჩვენ ბევრჯერ გვაქვს ამაზე ანუ დასაუბრები. ინფრასტრუქტურა. ხო, აუცილებლად საგზაო ინფრასტრუქტურა ეს ეხება როგორც მაგისტრალებს, ასევე ჩვენ დედაქალაქში. ანუ ეს სახელმწიფო პროგრამა უნდა გაკეთდეს, ანუ მერია ყველა ერთად. პირველი რიგში მე ვფიქრობ, რომ ის ქალბატონმა რაც გვირჩია მსოფლიო ბანკის არის გასათვალისწინებელი და ეს ჯინგრინის პროექტი არ არის ცუდი. სად არის ეს პროექტი? ის პროექტი დევს ინფრასტრუქტურის სამინისტროში, სამუშაო ვერსიები ჩვენ გვაქვს. იყო გარკვეული შენიშვნები იმ პროექტთან მიმართებაში, მაგრამ თვითონ პრინციპი არის სწორი, რომ საგზაო უსაფრთხოებაზე ვინმე იყოს პასუხისმგებელი და ჩვენ რა გვაქვს პრობლემა, რომ ხო, ჩამოთვალოთ, მოდი, საგზაო ინფრასტრუქტურა, რა თქმა უნდა, აქ ავტოპარკი. მაგრამ პირველ რიგში ვთქვათ, რომ პასუხისმგებელი სამსახური განისაზღვროს. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ამაზე ორი აზრი არ არსებობს, ანუ პარკი ანუ პარკი როგორ უნდა განახლდეს, უკვე ვიცით პრინციპში და ბევრჯერ გვაქვს ნათქვამი, რომ უნდა შეიცვალოს გამბაჟების სისტემა, წახალისება უნდა მოხდეს აუცილებლად ახალი ავტომობილების, ინფრასტრუქტურაში შედის გზები, საგზაო ნიშნები, ძალიან ბევრი რამ, ყველაფერი აბსოლუტურად და უნდა იყოს ისეთ ნორმებში, რომ ავტომობილი, როდესაც ბარდიულზე შეიძლება შემთხვევით ავიდეს, არ დააუზიანდეს საბურავი და ასე შემდეგ. ზებზე ვარგისობის ტესტირებაზე რა სიტყვი? რა თქმა უნდა იყოს ზუსტად ეს ყველაფერი გატესტილი, ასე ვთქვათ, და უნდა გქონდეს სურათი, რომ რა მდგომარეობა არის. როდესაც ჩვენ ინფრასტრუქტურაში სერიოზულად მოვიკოჭრეთ და ზოგიერთი გამოდის და დავაჯარიმოთ ფეხით მოსიარულესაც ფეხით გადასასვლელი არ არის და რატო აჯარიმებ? მოდი დავაჯარიმოთ ავტომობილის მძღოლი, რა ქნას ავტომობილის მძღოლმა? კი, უნდა დააჯარიმო, მაგრამ 300 ლარიანი ჯარიმები და რაღაც სასწაული ჯარიმების ხო შეიძლება რომ პენსიონერმა მართოს ავტომობილი და 300 ლარიანი ჯარიმა არის ორი თვით შიმშილით უნდა სული ამოხდეს ადამიანს. ხო შეიძლება ერთხელ დაარღვია ადამიანმა რაღაცა მოხდა და მივიდა პატრული დააჯარიმა. იცით რა 20 ლარიანი და 10 ლარიანი ჯარიმაც ძალიან კარგად მუშაობს თუ ადამიანს არ აქვს დიდი შემოსავალი. მივედით შემდეგ საკითხზე რა გამოასწორებს, ეს არის ადმინისტრირება პოლიციის მხრიდან და დღეს თავადაც გეცოდინება და ჩვენც ყველა ხედავთ. პატრული თვალწინ არ ღვევს ხალხი და რეაგირება არ აქვს საერთოდ. არა, ამ ბოლო დროს ტელეფონით საუბრობს, ალბათ არ ვიცი 80% და რო უყურებ ხა, მე თუ უყურებ ხა პატრული. ამ ბოლო დროს მე მაქვს ფოტოები გადაღებული, საპატრულო პოლიცია თვითონ რო საუბრობს ტელეფონზე და მარტავს საჭეს. ასე რომ ისეთ საკითხზე მივედით. სადაც უკვე ვიპოვეთ ფუძე სად არის ამ ხო და აი მე თავიწყე და მე არ შემიძლია რომ არ გავაგზელო რომ მე ბევრჯერ მაქვს ნათქვამი რომ ვამაყობ იმ ავტომობილებით რა ავტომობილებითაც ინფორმით და რა ძალიან სერიოზული ეკიპირება აქვთ ჩვენს პატრულებს და მართლაც ერთ-ერთი ალბათ არა მარტო ამიერკავკასიაში ალბათ ევროპაშიც საკმაოდ ისეთი წარმოსადეგი არის მაგრამ როდესაც ამზადებ ადამიანებს, ანუ კურსანტებს სროლაში, ორთაბძოლაში, ავტომობილთან მიმართებაში და უსაფრთხოებასთან რატო არ ამზადებ? აი ეს ვერ გავიგე. მართალი ხარ და მე მიმაჩნია რომ ძღოლის უფლების დაცვა ზუსტად ერთ-ერთ უფლების დაცვა შეიძლება და მე მგონი ადამიანის უფლების დაცვაში ხო ძღოლია, კაცო, პატრული ძღოლია იმ მომენტში. მიდიხარ, ხო, რა თქმა უნდა, ზუსტად ის რომ მისი მომზადება მის უფლების დაცვა იქნება. იქნება არ შეიძლება ამ ადამიანის დაჟინა საჭესთან. არ უნდა მომზადდეს და არ უნდა მომზადება მის უფლების დაცვა. რა თქმა უნდა, აი ხა კიდე მივედით სად, რომ ჩვენ დავიწყეთ თავიდან სანამ ეთერში შემოვიდოდით, ზუსტად მაგას ვიძახდით, რომ იმაზე ვსაუბრობდით, რომ აუცილებლად უნდა მოხდეს საყოველთაო ტესტირება, საყოველთაო გამოცდა. ეს არ ნიშნავს, რომ ერთ დღეს ყველამ უნდა გადააბაროს. აი ზუსტად ის 100 ქულიანი მე ვიესალმები ამ პროექტის დიდ ნაწილს, რომელიც არ გავიდა. უბრალოდ იქ რა ჯიში ჩაგვიდგნენ, პირდაპირ ვიტყვი, რომ ანუ ჩვენ რაც შევთავაზეთ, იგივე მარჯვენა საჭიანების, ანუ აგზალვა კი არ ვთქვით, გახსოვს ალბათ იქ ვიყავით. კი, რეგისტრაციის შეზღუდვა. შეზღუდვა. ეხლაც იძახიან ძალიან ბევრი ადამიანი თვითონ მარჯვენა საჭიანის ფლობელებს, რომ კი ბატონო შეზღუდვა სხვა საკითხია. და მე იცით რა გვითხრეს, რომ ისო რო გაგვეძვირებინაო, ვისაც ფული აქვს, ისო მაინც იყიდეთ, თუ ფული აქვს ადამიანს, რატო იყიდეს მარჯვენა საჭიანს? უბრალოდ აი ლოგიკაში არის. არანაირი ლოგიკაში არ ჩდება. აქედან გამომდინარე, როგორი მომენტია, იცი დავით კიდე. აი უბრალოდ აი არ უნდათ რა, რომ აი სხვა ადამიანმა რაღაცა
შესწორება ან რაღაც დაუჯერონ ან რაღაცა. ნუ რატომღაც არ მე ესეთი შტაბეჭილება მრჩება, მე ბევრჯერ შევთავაზებ. მე მაქვს ჩამოწერილი პროგრამა გავაგზავნე უბრალოდ თავიდან ბოლომდე. კი, რეკომენდაციები ჩვენც არასამთავრობო ორგანიზაციები არ ვისვენებთ, სულ ვაგზავნით. არის რაღაც საკითხები, რაც შესაძლოა, ასე ვთქვათ, საკამათო იყოს, მათ შორის ჩვენ რეკომენდაციებში. ეს ჩვეულებრივი რაღაცაა, მაგრამ ხო შეიძლება დაждდომა განხილვა, მაგრამ მე რასაც ვხედავ, ბოლო ეს წლებია უკვე, ჩვენ დავდივართ ეკონომიკის სამინისტროში, ვიყავით ინფრასტრუქტურის სამინისტროში, ვიყავით თბილისის მერიაში, ვიყავით პარლამენტში, ვიყავით პრემიერ-მინისტრის აპარატში. საუბრობთ და ეხლა ცოტა გავამხიარულოთ სიტუაცია, როგორც სისფერთებში არის და დაგვაქვს ეს ფურცლები ერთი უწყებიდან მეორეში, მეორედან მესამეში და ნუ უბრალოდ დავდივართ, სრულიად დიდ პლუსად მინდა ჩაუწერო დღევანდელ ხელისუფლებას მართლა რომ კომუნიკაბელურები არიან, მართლა კონტაქტურები არიან, მათთან მისვლა საუბარი, პრობლემა არ არის, ოღონდ მხოლოდ საუბარია და არც ერთი ახლა აი გავიხსენოთ მაშინ, ხო, ახალი ხელისუფლების პირობებში გავიხსენოთ სიტყვაზე 2012 წლიდან ერთი კონკრეტული გადაწყვეტილება რომელიც აგზა უსაფრთხოებას დაუკავშირდა. მე ვერ ვიხსენებ ასეც და ეს არის ძალიან ცუდი და ამ პერიოდში 600-ზე მეტი ადამიანის გარდაცვალება მივიღეთ 2015 წელს. ხო, ძალიან მძიმე შედეგი. გავაგზავნოთ ახლა ზუსტად ამ გარდაცვალებასთან და ამ საშინელი ავტოსაგზაო შემთხვევებასთან დაკავშირებით. თუნდაც მიზეზებს ჩაურმავდეთ ამ ავტოსაგზაო შემთხვევებში. ხო, არა, რა თქმა უნდა, მიზეზები არის ძალიან ბევრი და ჩვენ უკვე პრინციპში ჩამოთვალეთ რამოდენიმე, ინფრასტრუქტურა არის ერთ-ერთი, ავტომობილის ტექნიკური გაუმართავობა ეს არ არის მთავარი. ეს ინფრასტრუქტურა დამნაშავე არ არის ოფიციალურად. ხო, რა თქმა უნდა. და ყოველთვის ზღოლია დამნაშავე. ანუ ვიღაცა უნდა იყოს, ხო, ორგანიზაცია. აქ ირღვევა ზუსტადაც ზღოლის უფლებები მათ შორის. მოდი ახლა ჩამოვთვალოთ, დავით. ანუ ამდენი ადამიანი, როდესაც იღუპება, ერთის დიდი სოფელი არის 600 ადამიანი, ხო? საშუალო, ალბათ ხარ ამ წარმოიდგინეთ წელიწადში 600 ადამიანი იღუპება. ეს ხო კატასტროფა არის რა. მთელ ქვეყანაში, ამ პატარა ქვეყანაში. მე მომივიდა და არა მარტო მე, ჩემ კოლეგებს მოგვივიდა ესეთი აზრი თავში, რომ აუცილებლად ის ადამიანები, რომლებიც არ შეიძლება რომ იჯდნენ საჭესთან, ჯანმრთელობის გამო ეს შეიძლება იყოს უბრალოდ ძალიან მოხუცებული ადამიანი, რომელსაც აქვს რაღაც დაავადება დაუშვათ და არ შეიძლება ამ ადამიანმა რომ მართოს, მე მესმის რომ ის შეიძლება ტაქს მართავდეს და ამით ინახავდეს თავის ოჯახს და თავის თავს, მაგრამ მან უნდა შეცვალოს პროფესია, შეიძლება მე მესმის რომ ეს ძალიან მტკივნეულია, მაგრამ მეორეს მხრივ, ნუ მე პროფესია ალბათ ახლა ბევრი გვისმენს და იძახის რომელი არის. შეიძლება ივაჭროს, ხო, დახთან დადგეს, არა ავტომობილთან, თუ ეს ამ ადამიანს შემცირებული აქვს ეს რეაქცია ან კოორდინაცია აქვს დარღვეული ნუ მე უფრო მგზავრთა გადაყვანაში ვხედავ საფრთხეს ასეთი ადამიანებს. მე ყველა ადამიანზე მაქვს, ყველა მძღოლზე, არა მარტო საზოგადოებრივ ტრანსპორტზე, ნებისმიერი ადამიანი, როდესაც დაარღვევს რამოდენიმეჯერ ძალიან უხეშად, აი ეს ქულები იმიტომ არის კარგი, რომ შემდეგ მოხდება ამ ადამიანების გადამზადება, ანუ თუ ვერ ჩააბარებს მე გეტყვით აი კაი რაღაცას რა. ისე მძღოლთა, აი მაგალითად მძღოლთა პროფესიული გადამზადების კურსები არსებობს? მე არც გამიგია. გადამზადების არ არსებობს. აი მაგალითად მე მინდა ხვალიდან დავიწყო ავტობუსის ტარება. არა, არის ეს რა თქმა უნდა, თქვენ. აი სად და როგორ არის? ეს არის მოსახურების სააგენტოში მიხვალთ და იქ ჩააბარებ. კურსებია? კურსები არა. ზურა შენ ამბობ გამოცდას. მე გეუბნები კურსები არ არის. უნარჩვევებს გულისხმობს, ზუსტად რასაც მე საუბრები. უბრალოდ დაქსვავენ. იცით რა, ხო, თუ ჩავაბარებ და სადმა ვისწავლო ეს. მაგრამ მოძრაობის წესები ერთი და იგივე არის ავტობუსისთვის. ხო, მაგრამ მანევრია ეს. ხო, და აი მანევრს დაქსვავენ დიდ ავტობუსზე, თან მე მგონი და მიიყვანო. სანამ მიგმივა, სადღაც ხო უნდა მოვემზადო. ხო, აი გარა. ხო და აი ზუსტად ამაშია საქმე, რომ ჩვენ ანუ პროფესიონალ მძღოლად როგორ ყალიბდები რა, ამის თქმა მინდა. პროფესიონალ მძღოლად კი არა, იცი რის თქმა მინდა, როდესაც პროფესია ხდება. მე გავიგე რა თქმა, იმიტომ რომ ის თქმა გინდა რომ თუ სუბუქ ავტომობილზე მიდის, ანუ ხო და ხვალ მინდა დავიწყო მუშაობა. დიდ ავტობუსზე. სატვირთო ავტომობილის. ხო, ეხლა სატვირთო ავტომობილზე თავიდან სწავლება არ ხდება. ანუ შენ უკვე უნდა გქონდეს მართვის მოწმობა, იგი მოყვარულის, ანუ B კატეგორია, ანუ იცი უკვე აზზე. მაგრამ ესე იგი მე უნდა ავიღო ახალი კატეგორია, ხო? ახალ კატეგორია სჭირდება გამოცდების ჩაბარება, უფრო და სად ვემზადები? აი ეგ უკვე თქვენთან უნდა მოემზადოთ. ხო, აი ზუსტად ამაში მივედით, ანუ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა. კი, ერთ-ერთი მთავარი პრობლემა გახლავთ. გადამზადება. მოდით ახლა თქვათ ესეთი რაღაცა. ტესტირება არსებობს მსოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში. ძალიან იოლი ტესტი. მე აღარ მახსოვს ამ ექიმის გვარი.
მის სახელობის ტესტი არის, ნებისმიერ პატრულს შეუძლია გააჩეროს ავტომობილი, რომელსაც თუ არადეკვატურად მოქმედებს და ჩაუტაროს ეს ტესტი, ხო? ეს ტესტი არის ნეკათითი უნდა მიიტანოს ცხვირთან, რაღაც ხელები გაშალოს და ტროტუარზე გაიაროს სწორად. ძალიან ადვილი არის ეს ტესტი. თუ ამას ადამიანი აბარებს, მაშინ ესე იგი ყველანაირი პრობლემა არ არის და სხვათა შორის შეიძლება ოდნავ ნასვამი იყოს უცხოეთში და თუ ეს ჩააბარა ნასვამობა არ არის, შეიძლება ეს ერთი ქალალუ თუ იმას არ აქვს დაკარგული კოორდინაცია, არანაირი პრობლემა არ არის. მაგრამ შეიძლება აბსოლუტურად ხიზელი იყოს ადამიანი, იყოს გადაღლილი, ან უბრალოდ რაღაც ნერვული სტრესი ქონდეს, ან უბრალოდ საერთოდ რაღაც დაავადება გაუჩნდა ადამიანს, ხო ხდება? აი ამ შემთხვევაში შეიძლება არა მარტო ქულების გამო, როდესაც ადამიანი არაადეკვატურია და ეს ვერ აბარებს აი ამ ტესტს, აი ეს მომივიდა ახლა აზრად. ეს ადამიანი იგზავნება, ეხლა წარმოიდგინეთ, კი, ძალიან ცუდია რომ მართვის მოწმობა ჩამოერთმება, მაგრამ მეორე მხრივ, რამდენ ადამიანს გადავარჩენთ? თვითონ ამ ადამიანსაც და სხვა ადამიანებსაც გადავარჩენთ, რომ არ მოყვება ავტოსაგზაო. ეს ადამიანი მიდის და მოაქვს ცნობა, ნამდვილი ცნობა და არა ის ოცლარიანი. ხო, მაგრამ უყურე რა არის, ეს უნდა გამკაცრდეს. თუ ის მოიტანს ცნობას და იმ ტესტს მაინც ვერ ჩააბარებს, მე მგონი რომ აღიძრას სისხლის სამართლის საქმე იმ პოლიკლინიკის წინააღმდეგ, ვინც ეს გასცა ეს. არა, იგი სადაც ძალიან ბევრი ყალბად გაიცემა აქ ყველა ვიცი ხო და რამდენიც არ უნდა მოიტანოს ეს ადამიანი თუ ვერ ჩააბარებს იმ ელემენტარულ ტესტს, ვერ დაждდება. აი ცნობის გაცემაზე გამახსენდა მაგალითად სადგურებიდან და ეს მინდა რომ მსმენელმაც იცოდეს, სადგურებიდან გადის დაუშვათ სამგზავრო საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ხო? ძღოლი წესით უნდა მოწმდებოდეს ჯანმრთელობაზე, წნევა და ასე შემდეგ. რეისში გასვლის წინ, რეისში გასვლის წინ. ეხლა როგორ მოწმდება ეს ჩვენ ყველა კარგად ვიცით. აღარაფერს ვამბობ, რომ იქ ნასვამი და ნაბახუსები და სხვა მდგომ თრობის ქვეშ ყოფი არ უნდა იყოს. იქ უნდა გაისინჯოს. ხო, ეს ერთი მხარე ამ პრობლემის და ნახეთ მეორე მხარე. სადგურებს, რომელსაც აქვს პირველი კატეგორია მინიჭებული, მძღოლს უნდა კონდეს მოსასვენებელი ოთახი, ის უნდა ახერხებდეს კარგად დამშვიდებას, დასვენებას იმისთვის, რომ შეძლოს გზავრების გადაყვანა მშვიდ და დაწყნარებულ მდგომარეობაში. კატასტროფა ხდება ჩვენ სადგურებზე, მაგხრივაც, ანუ უსაფრთხოებაზე როცა ვსაუბრობთ, მე მაინც ავტომობილის ტექნიკურ გამართულობასთან, ინფრასტრუქტურასთან ერთად მიმაჩნია, რომ თვითონ მძღოლის ინტელექტი, სამძღოლო და პლუს სიმშვიდე, სიწყნარე არის ძალიან მნიშვნელოვანი. კი, და სხვათა შორის ბოლო წინადადება მძღოლების ეს კვლევას, რასაც ვატარებთ, სხვადასხვა ჯგუფებში ვატარებთ ავტობუსის, ტაქსების და ასე შემდგომ, ყველგან ეგ დეტალი არის, რომ მათ არ აქვს შესაბამისი შრომით პირობები. ძალიან კარგი, ძალიან ბევრ მძღოლს გაუხარდა ეხლა ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, ეს გამოცდები არ მოეწონათ, თუმცა ჯერ ეს არ არის დაკანონებული, უბრალოდ ჩვენ მოვითხოვთ და გვაქვს ეს ვერსია. მეორე მომენტია ის, რომ ჩვენი საეთერო დრო პირველი ბლოკის ამოიწურა და რამოდენიმე წუთში ჩვენ დაგიბრუნდებით. ჩვენი სტუმარი გახლავთ დავით მესხიშვილი, ტრანსპორტის და გზების ასოციაციის თავმჯდომარე, მე ზურაბ ბეჟეშვილი გახლავართ, ავტო ექსპერტი და სულ რამოდენიმე წუთში დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ავტორჩევები ჯაკო FM-ზე. ყველაფერი ავტომობილის შესახებ. რემონტი, პროფილაქტიკა, უსაფრთხოება. დარეკი პირდაპირ ეთერში ნომერზე 2-496 და 3. ჩვენ გაგცემთ ამომწურავ პასუხს ნებისმიერ კითხვაზე, რაც შეეხება ავტომობილს და საავტომობილო სპორტს. ავტორჩევები ჯაკო FM-ზე. გადაცემის სპონსორია ლუკოილ ჯორჯია. ლუკოილი გთავაზობთ აქციას ნებისმიერი ფიზიკური და იურიდიული პირისათვის. საწოვის შეძენისას ტალონით ან პლასტიკურ ბარათზე დარიცხვით ისარგებლეთ 10 თეთრიანი ფასდაკლებით. აქცია ვრცელდება სუპერზე, პრემიუმ ავანგარდსა და ევროდიზელზე. მინიმალური შენაძენი 1 ჯერზე 100 ლიტრი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, თქვენ უსმენთ რადიო ჯაკოს FM 96.3-ს. ჩვენი გადაცემა არის ავტორჩევები, ჩვენი დღევანდელი სტუმარი გახლავთ დავით მესხიშვილი, ტრანსპორტისა და გზების ასოციაციის თავმჯდომარე. კიდევ ერთხელ მოგესალმები დავით. გამარჯობა, კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისთვის. და რა თქმა უნდა, ჩვენი თემა არის როგორც ყოველთვის საავტომობილო და ავტორჩევებთან და დღევანდელი არის განსაკუთრებული და ესეთი თემა, რომელიც აქამდე არ ყოფილა, ეს არის მძღოლთა უფლებების დაცვა. და მე მინდა შეგახსენოთ, რომ აი სადღაც ან შუაში, ან ბოლოში აუცილებლად ჩვენ რჩევებს მოგცემთ საწვავის გადახარჯვასთან დაკავშირებით, ანუ რა იწვევს საწვავის გადახარჯვას. საინტერესოა. და რაღაცნაირად ამას ჩავტევთ და ჩვენ გავაგზავნოთ, მოდი დავით, ჩვენ საუბრობდით ავტომობილის ანუ ავარიების გამომწვევ მიზეზებს და ნომერ პირველი არის არასწორი მანევრი. ეს დამტკიცებული არის მსოფლიო მასშტაბით და აქვე მინდა შევახსენო, რა თქმა უნდა, ცოტა ესეთი
ჩვენთან კატასტროფა ხდება, კატასტროფულად მდგომარეობაა და თან სულ ამ გარდაცვალეთ 600 ადამიანი გარდაცვალეთ ძალიან ისეთ, მაგრამ უნდა ვთქვა, სხვანაირად ცოტა უნდა შევაშინოთ კიდევაც ადამიანები რომ დაფიქრდნენ თავის თავზე, თავის ოჯახის წევრებზე, სხვა ადამიანებზე და რაღაცნაირად ჯობია რომ ცოტა შორი გზით მოუაროთ, ცოტა შევანელოთ, ნუ გაივლით იმ წითელზე, აი მე ერთ გავლას 3 წამს და თუ გინდა 1 წუთი იყოს, გაჩერდით და ნუ გარისკავთ რა, ნუ გარისკავთ თქვენ ცხვის სიცოცხლე თქვენი და ასე შემდეგ. ანუ არასწორი მანევრი. მკვეთრი ამაში შედის რა, ზოლიდან ზოლში გადასვლა ციმციმის და მარტო ციმციმა არ შველის მე ყოველთვის ვიძახი, აუცილებლად უნდა ჩვენ ჩავთოთ ციმციმა და მერე დავrწმუნდეთ რომ არავის არ უშლით ხელს. იქ არის მკვდარი ზონა. სხვათა შორის ერთი მეგობარი მყავს უბრალოდ მაგ საკითხზე მინდა თქვა, უცხოელი რუმინელი და ის ამბობს რომ მე მაგალითად წინ როდესაც საქართველოს შემთხვევას ყვება. ჩამოვიდა და გაგიჟდა. ჩამოვიდა საჭესთან არის და რამდენიმე შემთხვევა რაც ყველაზე მეტად აღწერა. ხშირის და სხვათა შორის დაემთხვა იმ სტატისტიკებსაც. რაც თქვა მე უფრო მეშინია, როდესაც ქართველი მძღოლი რთავს ციმციმას, ვიდრე როცა არ თავს. იმიტომ რომ როცა ის რთავს, საერთოდ აღარ აინტერესებს არაფერი, რომელ ზოლში ვინ მოდის და კი, აი ზუსტად ასე შემდგომ და არ მაძლევს საშუალებას რომ დაუთმო, ან გამატაროს, ან ასე შემდგომ. და მეორე მომენტია კიდე, შენ რო ჩართავ მოხევის მაჩვენებელს, რაც არ უნდა შორს იყოს მძღოლი, ის აბსოლუტურად არ აქცევს ამას ყურად. ანუ ორი მომენტი, ერთი რომ არ თავენ, მაგრამ მეორე რომ ჩართავ, არანაირ ყურადღებას არ აქცევს. მე არ ვიცახი რომ ის თუ ახლოს უნდა გამატარო ხო? არა, ნუ მე რა, ჩართო. ზოგ ჩართული რჩება. მაგრამ ჩართული რჩება მაგაზეც უნდა აღარ არის, იცი ადამიანი როდესაც გამოცდილი არის დავით. ის შორიდანვე ხედავს თუ რა მდგომარეობაა და რამოდენიმე ავტომობილის წინ რა ხდება, იმასაც კი აფიქსირებს და იმიტომ არის რომ გამოცდილი მძღოლი მაინც და მაინც ავტოსაგზაო შემთხვევაში იშვიათად ყვება და აი ეს არის ძალიან კარგი. მე ვფიქრობ რომ ოღონ ცოტა ცუდი სიტყვა გამომივარ სამწუხაროდ, მაგრამ ცოტა ჩვენი რაღაც კულტურის პრობლემას ვაწყდები ჩემი აზრით, როცა ზოლი და ზოლში მაგალითად გადასვლას ხედავ ავტომობილის, ანუ არ ცემა პატივის, აი პატივს არ მცემს. არ ცოდნაზე რატო არა? არ ცოდნა, ზოგმა იცის, რომ ესე უნდა გადავიდოს. მოდი ვთქვათ, რომ უმეტესობამ იცის, თეორიულად, რომ ზოლიდან ზოლში უნდა ჩართოს ციმციმა. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აი დაუსჯელობის სინდრომი, უპატივცემულობა ერთმანეთის მიმართ არის, არ მცემს პატივს. შეხვედრაზე ჩვენ რო ვიყავით შინაგან სამინისტროში, იქ ვთქვი, რომ აი ზოლიდან ზოლში გადასვლა, წვეტილი ზოლიდან ზოლში გადასვლა, უნდა აი გამკაცრდეს, თუ გინდა რომ ჩვენ საცობებით შევამციროთ, იმიტომ რომ როცა ყველა თავის ზოლში მოძრაობს, უფრო მეტი ავტომობილი ეტევა და არა, როდესაც ორი ზოლი უკავია. ნაკლები ავტოსაგზაო შემთხვევა და არავითარ შემთხვევაში არ დამიჭირებს მხარი. ეს კანონი არსებობს. კი ბატონო, არსებობს, მაგრამ ძინავს, რომ გაამკაცრებ. აი ეს უნდა გამკაცრდეს 10 და 20 ლარი რო არ ვიცი, არ მახსოვს მანევრზე რამდენი არის. აი ეს რაღაცით 50%-ით მოვუმატოთ, გავხადოთ 30 ლარი. და უნდა იმუშაოს. იყო ეგ 50 და განახევრდა მე როგორც მახსოვს და არის 25. იყოს 25, მაგრამ იმუშაოს კარგით. ნუ გამოვუმატეთ. აი 25-ია, ხო? უბრალოდ უნდა იყოს და სხვათა შორის რუსეთში მიიღეს აი რამოდენიმე დღის წინ კანონი აგრესიული სიარულისთვის. ძალიან სერიოზული ჯარიმები არის და რამოდენიმე ჯარიმის შემდეგ, როგორც ადრე იყო და პრინციპში ქულებზეა იქაც, უკვე დაიწყეს, არის მართლმსაჯულების ჩამორთმევა და ახლიდან გადაბარება. და თუ ამ არასწორი მანევრით გამოიწვეული ავარია შეიძლება სისხლის სამართლის საქმის ეს ჩვეულებრივი მოვლენა არის და მე ერთხელაც მინდა კიდე შევახსენოთ ჩვენს მსმენელებს რომ ფეხით მოსიარულე თუ დაარღვევს მოძრაობის წესებს და მის გამო მოხდება ავტოსაგზაო შემთხვევა და ვინმე დაიღუპება ამაზე 9 წლამდე თავისუფლების აღკვეთა და ბევრჯერ მოხდა საქართველოში და ერთი ადამიანიც არ არის დასჯილი. ანუ ფეხით მოსიარულე როგორც წესი არ ისჯება, მაქსიმუმ 3 ლარიანს ან 5 ლარიან ჩარიმოს თუ გამოუწევთ. ხო, ისევე არ ისჯება, როგორც მძღოლი არ ისჯება, რომელიც ქვეითად მოსიარულეს ზებრაზე არ უთმობს გზას. ხო, აი ეს ხო ყოველდღე ორმხრივი პრობლემაა მაგ ჩემი აზრით, ხო. და არის პირიქით მე გავჩერებული. ჯერ და არ გადადის ქვეითად მოსიარულე, იმიტომ რომ შეშინებულია, რომ ვიღაც გიჟი გამოვარდება. არა, შეიძლება შენ დაუთმო და სხვა მგვერდზე. ხო, მაგიტომაც, რომ ვიღაც გამოვარდება და ასე შემდგომ. აი, გამოსავალი. ადმინისტრირება. ზურა, მე გამოსავალს ხედავ ორამეში და თელ სოფლიოში ასე იყო, ერთი იყო ადმინისტრირება. ცნობიერების ამაღლება? ხო, და აი მეორე ეგ მინდოდა მე თქვა ცნობიერების ამაღლება. ისეთი ქვეყნებიც კი ჯერ ცნობიერების ამაღლება. მოდი შევხედოთ რა. ადამიანებს არა აქვთ ცოდნა. ხანდახან ადმინისტრირებაც ამაღლებს ხოლმე ცნობიერებას. კი ბატონო, მაგრამ იცით რა არის, ასე რომ ვთქვა. თუ ჩვენ ღვედების არ იყოს ახლა კი ბატონო, მაგრამ ღვედი გასაგებია, ძალიან მარტივია, დავით, ღვედი. ხო, მაგრამ ხო არ ვიკეთებდით თუ ადმინისტრირება არ იქნება. კი ბატონო, მაგრამ როდესაც ადამიანმა არ იცის რას შეიძლება რა მოყვეს
შენ ქმედებას რა შეიძლება მოყვეს და მე გეტყვით, აი ამაზე გქონდა ჩვენ საუბარი, უცხოეთში როდესაც ადამიანი არ ღვევს და მას მართვის მოწმობას არ თმევენ, ქულები მოეწურება, ეს ამით არ იფარგლება. მათ მიყავთ ეს ადამიანი და აყურებინებენ იმ ვიდეო რგოლებს, სადაც აი ზუსტად იმ დარღვევის გამო რა შეიძლება მომხდარიყო. კი იყო აქაც თუ გახსოვს თბილისში, იყო. ქვეითად მოსიარულეები, რომლებიც არ ღვევდნენ წესს, მიყავდათ განყოფილებაში. ხო, მიყავდათ განყოფილებაში და აყურებინებდნენ ძალიან სისხლიან ვიდეოებს და სხვათა შორის ის ქვეითად მოსიარულე მეორჯერ არ მოხვედრილა. მერე უნდა გაგრძელდეს. ანუ იმუშავა ამის თქმა უნდა, მაგრამ ამაზე მაქვს საუბარი, იცით რა, გადაცემა, როდესაც დღეს მიდის რგოლი, განაცუდია, კარგია, რომ იქ მოდის შავი სედანი 80 კილომეტრზე. გავიგეთ რამდენჯერ არ შეიძლება მთელი ხო, თუმცა მანდ არის მეორე საოცრება, მაგ სარეკლამო რგოლში, ის ყველასთვის ცნობილია, შინაგან საქმეთა სამინისტროს ვიდეო რგოლზეა საუბარი. ეგ არის რეკლამა უსაფრთხოების პროგრამის. და პროგრამა არ არის მიღებული და რეკლამა გადის, ხო? ხო. და როგორ კიდევ ერთი რამე, ბოდიში ზურა ვიტყვი აუცილებლად. შვედეთი, ნორვეგია, ფინეთი, დანია ეს განეკუთვნება იმ ქვეყნებს, სადაც ყველაზე ნაკლებად არ ღვევენ საგზაო მოძრაობის წესებს და იქ გამოკითხვებიც როცა ტარდება, აი დაუშვათ იყო გამოკითხვა, რომ თუ ჯარიმა არ იქნება, ღვეც გაიკეთებთ თუ არ გაიკეთებთ. ნუ სიცილით ვდებოდნენ, რომ რა ჯარიმისთვის კი არ ვიკეთებთ და ჩვენთვის და ნუ იქ ცნობიერება სხვა ეტაპზე არის. ნუ შეიძლება იყოს ახალბედა ადამიანი, რომელსაც დაავიწყდა ერთხელ ან ორჯერ და იმიტომ არის, რომ უბრალოდ შემდეგ უკვე აღარ ხო, მაგრამ იქ შეგნებულად, რომ რა თქმა უნდა. ის რა ქვია, ქართველ კაც ღვედით ვერ დააბავდა რაღაცები არ ხდება, ხო? გინდა გითხრა, რატო იყვნენ უკმაყოფილოები 90%, მეტი 90% არიციან ღვედის დანიშნულება. ანუ მათ არ ჯერათ, რომ ღვთაებმა შეიძლება ის სიცხლე გადაარჩინოს და ხო, ნუ კიდე არიციან ის, რომ გაჩერებულ ავტომობილზეც კი მნიშვნელოვანია ღვედი, იმიტომ რომ შეჯახება მარტო არ ხდება სიარულის დროს, ხო? და ავტომობილის მართვის დროს განსაკუთრებით წინა მხრიდან როდესაც ეჯახება ავტომობილი, ყველაზე კარგად მუშაობს მაშინ ღვედი, ყველაზე კარგად მუშაობს. ხო და ამ ქვეყნებში ხდება რა, რომ მიუხედავად ამისა, რომ კანონმორჩილი ხალხი ცხოვრობს და შინაგანად ასეთი ხალხია, რომ კანონმორჩილი ერები არის იქ წარმოდგენილი, მაინც გადის სოციალური რგოლები, მაგალითად მესიჯობის დროს საჭესთან რა შეიძლება მოხდეს, ხო, რამდენი წამი იკარგება და ეს ყველაფერი აი, ნაჩვენებია. გვინდა ჩვენ ზუსტად და არა ის რომ ზუსტად, მაგრამ სახელმწიფოს უნდა კონდეს ნება რომ ეს აკეთოს და სამწუხაროდ არ არის ეს ნება. ჩვენ შევთავაზეთ კონკრეტული მაგალითები, ჩვენი აი ცნობილი სახეები შეგვეძლო გადაგვეღო. აჩვენებენ ძალიან მძიმე სიტუაციებს, სხვათა შორის ზურა ის თქმა მინდა რომ ეს ჩვენი რეკლამა იმასთან შედარებით, რაც ეხლა ტრიალებს არის მულტფილმი. სინამდვილეში არაფერი არ არის, იმიტომ რომ იქ აჩვენებენ სრულიად სისხლიან კადრებს. იმიტომ რომ თავშიც კი არავის არ გაუაროს აზრმა რომ თვალი შეიძლება საჭესთან დაждდეს, იმიტომ რომ აჩვენებენ როგორ გარდაიცვალა ბავშვი. აი პირდაპირ აჩვენებენ ასე. ხო, სხვა გზა არ არის. ხო, ეს მუშაობს. იმათ კი არ ჭირდებათ. ეს მუშაობს ჩვენ უფრო ჭირდება. ხო და ჩვენი სარეკლამო რგოლი არის იმასთან შედარებით. მოდი ჩვენ ტელეფონის ნომერს კიდევ ერთხელ გამოვაცხადებ. ალბათ იმდენად საინტერესო გადაცემა გამოგვიდა რომ ყველა გვისმენს და დარეკვა აღარ უნდათ. 2-434 963 დაგვირეკეთ პირდაპირ ეთერში და დასვით შეკითხვა ბატონ დავით ან მე არ აქვს მნიშვნელობა. ჩვენ როგორც შეგპირდით, ჩვენ ცოტათ გადაუხოთ ჩვენს ანუ ამ თემას და რაც შეგპირდით, ანუ საწვავის გადახარჯვასთან დაკავშირებით. მე მოგისმენ სიამოვნებით. საწვავის ძალიან კაი. საწვავის გადახარჯვასთან დაკავშირებით შეიძლება ძალიან ბევრი მიზეზი იყოს. ეს არის სანთლები, აგრეთ წოდებული სვეჩები, შეიძლება იყოს ძველი და ისეთ ნაპერწკალს ვერ იძლევა და სრული წვა არ ხდება და სიმძლავრე არ გამოიმუშავება, აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ხარჯი იზრდება. ჰაერის ფილტრი შეიძლება იყოს დაბინძურებული სერიოზულად. ამან, რა თქმა უნდა, არა მარტო საწვავის, არამედ ზეთის გადახარჯვაც შეიძლება გამოიწვიოს, როდესაც ჰაერს ვეღარ იღებს, უბრალოდ ჩობალებიდან, ეგრეთ წოდებული სალნიკებიდან შეიძლება შემოიწოს და ახალი ავტომობილიც კი იწყებს ზეთის ხარჯვას, დაიმახსოვრეთ. საბურავებში თუ არის დაბალი წნევა, ამან შეიძლება გამოიწვიოს არა მარტო საწვავის გადახარჯვა, არამედ ეს უსაფრთხოების ერთ-ერთი ნორმა, ანუ უნდა ვიცოდეთ, რომ დაშვებული ერთი საბურავიც კი. ხო, და აქვე მაქვს ერთი კითხვა, ყველა ვიცით ხოლმე რომ დაპირეთერში ნომერზე 2-414-96 და 3. ავტორჩევები. ჯაკო FM-ზე. და აი მსმენელი არის ხაზზე, გისმენთ ყურადღებით დასვით შეკითხვა. გამარჯობათ, მოგესალმებით, საინტერესო გადაცემა არის პირველ რიგში მინდა დავაფიქსირო და დიდი მადლობა. გისმენთ ძალიან ყურადღებით. შეკითხვას რაც შეეხება, ჯერ მინდა პირველ რიგში დავაფიქსირო ჩემი აზრი მასთან დაკავშირებით, რომ ჩემის აზრით და თქვენი აზრიც მაინტერესებს, არის თუ არა აუცილებელი გამკაცრდეს მართვის მოწმობის აღების წესები.
კი, აუცილებლად. ჩემი აზრით, კიდევ ერთხელ ჩემას დავაფიქსირებ და მე თქვენი აზრი მაინტერესებს, რასაკვირველია ის, რაც არის დღეს და როგორც იღებენ მათთვის მოწმობებს. ეს არის ძალიან მარტივი კი არა და უბრალოდ აბსურდი არის. შეიძლება ვიცი რომ მოქალაქემ ერთი სიტყვით რვიანი გააკეთოს ერთი სიტყვით პარკინგი და სოფლის ქუჩაში და ექსტრემალურ სიტუაციაში შეიძლება ისეთი რაღაც გააკეთოს, გამოიწვიოს. კი ბატონო, გეთანხმებით. მაგალითს გეტყვით? ბატონო? გეთანხმებით 100%-ით. და ჩემი აზრით, მართვის მოწმობის აღების სტილი და წესები ასე უნდა გამკაცდეს, გამოსა უნდა ბარდებოდეს ქალაქში. ნამდვილად. ქალაქში უნდა ბარდებოდეს საცობებში, რომ მიიღოს მაქსიმალური გამოცდილება და ექსტრემალურ სიტუაციებში კონდეს იმის გამოცდილება, რომ როგორ მოიმოქმედოს. არ აქვს მნიშვნელობა მინახავს ბევრი ქალბატონი, ქალბატონზე უკვე არ არის ლაპარაკი, მამაკაცები, რომელიც საერთოდ წარმოდგენა არ აქვს რა მანევრს აკეთებს. დიდი ხანია ძღოლი ვარ, მაგრამ ყველანაირი გამოცდილება რასაკვირველია არ მაქვს მიღებული, მაგრამ ჩემის აზრით უნდა გამკაცდეს და ქალაქში უნდა იყოს გამოცდის ჩაბარება. პირად მაგალითზე გეტყვით, ჩემი მეგობარი აბარებდა და ძალიან ელემენტარული ჩაიჭრა და ნაწყენი იყო რომ რატო ჩავიჭერეო. მე რომ კითხოვეთკი, საერთოდ არ მოგცემდი მართვის მოწმობას მეთქი რა, იმიტომ რომ არის ელემენტარულია რა. დიდი მადლობა. და ჩემი აზრით ეს გამოიწვევს პირველ რიგში გაუმჯობესებას. დიდი მადლობა ზარისთვის. ძალიან კარგი მსმენელი ყავდა, ძალიან კომპეტენტური, ჩემი აზრით და ერთ რამეს ვიტყოდი უბრალოდ რომ გამოცდილებას გამოსტაზე ვერ მიიღებს თავისთავად ცხადი ავტოსკოლაში უნდა მიიღოს, მაგრამ გამოსტა რომ ქალაქში უნდა ჩაბარდეს, ჩვენ მე მგონი ყველანი შევთანხმდით ამ საკითხზე და მეორე აზრი არ არის. წინაც საუბრობდით და დავიქი რომ უნდა გამკაცრდეს, რა თქმა უნდა და გამკაცრება ეხლა მაინც და მაინც საცობში მე გეტყვით ეხლა ერთ რამეს როგორ უნდა გაკეთდეს ეხლა როგორც პროფესიონალი ავტომრბოლელი და მძღოლი ძალიან ძნელი არის საცობში რომ აიძულო მით უმეტეს ეხლა გამოცდაზე პატრული რომ გამოვიდეს ეს ძალიან ძნელია. უნდა იყოს სპეციალური პოლიგონი რომელიც საკმაოდ ძვირი ჩდება ამ პოლიგონში არის ხელოვნურად წვიმის იმიტაცია, გვირაბი, ძალიან ბევრი ანუ მაღალი სიჩქარით სიარული შეიძლება იქაც, რა თქმა უნდა და ზუსტად დავეთანხმები, რა თქმა უნდა, ჩვენ მსმენელს, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, რომ ადამიანმა 5 კილომეტრის სიჩქარით იაროს და ჩააბაროს გამოსვლა და მერე მიცვეთ მართვის მოწმობა და იაროს 110 კილომეტრი ავტობანზე. რა თქმა უნდა, ამაზეა ზუსტად საუბარი. ჩვენ ზუსტად 2 წუთი დაგვჭა საეთერო დრო და ამ 2 წუთში მე მინდა ჩავიდე ბოლომდე, ანუ აქ იყო საწვავის გადახარჯვაზე, ალბათ ბევრს აინტერესებს. სამწუხაროდ ჩვენს ზარს მეც ვეღარ მივიღებთ, იმიტომ რომ ამთავრებთ გადაცემას. ანუ ძრავში შეიძლება იყოს დაბალი კომპრესია, ეს უნდა გაისინჯოს და ერთ ცილინდრში თუ არის დაბალი კომპრესია, ეს გამოიწვევს ძრავის სიმძლავრის ვარდნას და საწვავის გადახარჯვას. საბურავების ზომები არა მარტო წნევა, წნევაზე აღარ დავამთავრე ზარი შემოვიდა. ანუ ერთი საბურავიც კი თუ არის დაშვებული, ანუ ნახევარი, დავუშვათ 2-ის ნაცვლად, ან 2 და 2 თუ უნდა იყოს სხვადასხვა წნევა ყველა ავტომობილს. არ დაიჯეროთ, რომ ყველა ავტომობილი 2-ზე უნდა გაიგოს. ხო, ეგ არის გავრცელებული, ეგ მინდოდა მეკითხა. ხო, ეს ალბათ შემდეგ გამოდის გადაცემაში ვისაუბროთ. ხო და ეხლა 2-ზე დაბერო. 1 და 7-ზე, 1 და 5-ზე თუ არის, დავუშვათ ერთი საბურავით შეიძლება იყოს ავტოსაგზაო შემთხვევის გამოწვევი მიზეზით, რომელსაც მე ვერ ადგენენ. ვერ იგებენ. აი რატომ მოხდა ამ დროს ნანევრის დროს ავტომობილი არ არის მდგრადი და მან ვეღარ დაიმორჩილა ავტომობილი იმის გამო, რომ ის რეზონანსში მოდის, საბურავი არ არის მდგრადი. საბურავების ზომები. ეხლა თუ ჩვენი საბურავების ზომა არის 15 სიტყვაზე, მე ვიძახით დიუმებში და ჩვენ დავყენეთ 16-იანი, 17-იანი ჩაეტია როგორღაც არკაში, ეს გამოიწვევს საწვავის სერიოზულ გადახარჯვას. ძალიან მოდაში თან ეხლა რას თქვი მოდაშია თან სიგანეში თუ გავსდით ეს კიდევ უფრო ხახუნის ზალა გასდით ერთის მხრივ უსაფრთხოარი რა თქმა უნდა განიერი საბურავი მაგრამ მეორეს მხრივ არ ჭირდება უბრალოდ ამ ავტომობილს ქარხანამ უკეთესად იცის რა ზომებიც უნდა ქონდეს
და აგრესიული ტარება. აგრესიული ტარების აქ არის მაღალი სიჩქარე, რა თქმა უნდა, საფრთხის შემცველი არის და რა თქმა უნდა, ეს არის საკმაოდ და ადგილიდან მოაწყვეტინა არის ცუდი. ნუ აგრესიული ტარებაში შედის. მოდით ალბათ დავით შენც რაღაც რამდენიმე სიტყვა. მე მინდა მოკლედ დიდი მადლობა გითხრა, რომ გადაცემაში რომ მომიწვია, ჩვენ რეალურად კიდევ ერთხელ მინავსმენელს უთხრა, რომ მუშაობთ საერთოდ ახალ მიმართულებაზე, მსხვილთა შრომითი უფლებების და პირობების დაცვაზე. კიდე მოგიწევთ. კი, ძალიან დიდი მადლობა. კვლევების პროცესში ვართ ახლა და ამ კვლევების შედეგების პრეზენტაცია გვექნება და შემდგომ უკვე სექტემბერს, სადაც უკვე ჩვენ მოგიწევთ ზურაბ. გვექნება დიდი პრეზენტაცია, სადაც შევთავაზებთ როგორც ხელისუფლებას, ასევე კერძო კომპანიებს რეკომენდაციებს იმისთვის, რომ ამ სფეროში გარკვეული პოზიტიური ცვლილებები დადგეს და რაღაც უფრო ევროპული მიმართულებით წავიდეთ. და დანარჩენი მე მინდა ვთხოვო ჩვენ მძღოლებს ინტენსიური გახდება მოძრაობა ზაფხულის პერიოდში მაგისტრალებზე და სამწუხარო ტენდენციები გვაქვს წინა წლებიდან გამომდინარე მაქსიმალურად ყურადღებით მართონ საჭო მით უმეტეს მაგისტრალებზე, როცა ინტენსიური გახდება მოძრაობა რეგიონებში. ძალიან დიდი მადლობა დავით, მე დაგემშვიდობებით ერთი კვირით თქვენ უსმენდით ავტორჩევებს რადიო ჯაკოს, ჩვენი სტუმარი გახდა დავით მესხიშვილი, ტრანსპორტის და გზების ასოციაციის ხელმძღვანელი თავმჯდომარე, მე გახლავთ ზურაბ ეჟაშვილი, ავტო ექსპერტი და ერთი კვირით გემშვიდობებით. ნახვამდის. ავტორჩევები ჯაკო FM-ზე.